გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, განმარტება. მიცანი? მიცანი. რა თქმა უნდა, როგორ ძანდები? მადლობა, კარგად. ესე იგი, მე მჭირდება მოსასვენებელი ოთახი. და რაჩემი მოთხოვნები მაქვს და გეტყვით ხო რა ჩაიწეროთ სანამ რომ დავისწვენო სანამ გადაღება დაიწყება ისეთი რაღაცები ვუთხარი იმ გოგოს რომ მართლა მე თვითონ ეცოდა ხდებოდი მინდა საპრეზიდენტო ლუქსი ოღონდ ამ ოთახში უნდა იყოს ტემპერატურა 25 გრადუსი ზუსტად 25 იმიტომ რომ ყელი მტკივდება ეგრევე არც ნაკლები ასევე ნუ სურნელი რა გაქვს ოთახში ლავანდა ოთახში ლავანდა კი ბატონო შეგვიძლია ლავანდას სურნელით დაკონტროლოთ ნუ იყოს დილით რო გავეღვიძებ აქ დავრჩები დღეს მინდა ბლარნაკში რომ იყოს დილით დაკრეფილი ვარდები ოღონდ იცით როგორია ცოტა ცარიც რა ქონდეს ზევიდან ნამიანი რო იყოს ეს ვარდები არ არის პრობლემა ხო არ არის პრობლემა რა თქმა უნდა არანაირი პრობლემა არ არის ისე გაწუხოთ მაგრამ ხასიათი თუ გამიფუჭდა ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ აი მაგისტრის ერთად აგეხმაროთ და პრობლემა ჩაიწერეთ ჩემი ფავორიტი ტექსტი იყო რომ 30 ლიტრი თხის რძე დამჭირდება რომ კანი არ დამიფერდეს აი რას ვაკეთებ ძილავით ვიღებ ძისაბაზანებს ძისაბაზანი შეგიძლიათ ასევე ჩვენს პაცეთქშიც მიიღოთ. რა უნდა უთხრა ამ დროს და არ მეუთხარი ქვევით რო ჩავიდე ცოტა ხალხს რომ ივესალო თავი არ ამაქვს. ჩემთან რომ მივიღო, იმიტომ რომ სპაში რო ჩავიდე და რომ მიცნობ ხალხმა ძალიან არის პრობლემა რა თქმა უნდა. 30 ლიტრი მეყო. 30 ლიტრი. 30. კი ბატონო, ჩავიდეთ. აა, თეთრეული დამავიწყდა. აუცილებლად იყოს აბრეშუმი. აბრეშუმი თეთრი. აბრეშუმი. ყველაზე მაგარი რა იყო? აივანი. მაქვს აივანი. რა თქმა უნდა, კი საპრეზიდენტო ოთახია, აივანიც გაქვს. ძალიან კარგი. ისიც რა ვაინტერესებს? აივანზე რო გავა, წაღვედენ უბერავს, ხაერი. როგორ? წაღვედენს ხაერი უბერავს. კვენთვის კი. კვენთვის დაუბერავს. ეს ძალიან მაგარი იყო მართლა და ის ძლივს შევიკავე თავი რომ არ გამცინებოდა. ქეჟმანსი გააქვთ? როგორ? ქეჟმანსი. გავაკეთოთ. უნდა გვექნება. თუ არა და თქვენთვის გვექნება. ქეჟმანსი მინდა კი. აი და დამავიწყდა. ნერვები არ მაქვს მწყობში და მუსიკის გარეშე ვერ ვიცინებ. და რა იმე მუსიკა გააქვთ რა რო დაუძახო ნომერში და რაღაცნაირად გავიქვით. ანუ გარდავამდე ოთახში მუსიკა. კი. კარგი, ვიოლინო თუ იქნება ძალიან კარგი. იმეთ მენეჯერს გავესაუბრები და რაიმეს მოგიფიქრებთ აუცილებლად. კარგი, იმიტომ რომ თუ არა მაშინ დაურეკავ მე და ვინმეს ამ მომენტში. გაგეხმარებით მაქსიმალურად ყველაფერს. ეგისით. გავაკეთოთ დეტალებს უკვე მუსიკასთან დაკავშირებით, მოგვიანებით შეგითანხმოთ. მე მგონი რთული ესეთი არაფერია. ბოდიში თუ შეგაწუხეთ, მაგრამ რა ვქნა, უნდა გადავიღოთ ძალიან რთული გადაცემა გწენ და ამიტომ ის პრობლემა. ოთახის ნომერზე ხო მოგცემთ ტექნიკურ დეპარტამენტი და რეგულირებს ტემპერატურას როგორც მოითხოვეთ და ეტაპობრივად ყველაფერს მოგაწვდით. ხარჯვანებას გისურვებთ. მართლა ესეთი გოდივართ. მე მერცისაბაზანაზე ცოტად გავხდი. ცისაბაზანა მართლა შეგვიძლია მოგიმზადოთ. მართლა, მართლა მეკუთვნის თურმე ცისაბაზანა. მოგიმზადოთ ეს რაც ჩამოგითვალეთ, რეალურად ყველაფერი შესაძლებელია. მითხარი და ანუ რა იფიქრე? არამედი. მართლა მომიტანდი ქეჟმანს. ქეჟმანს შეიძლება ვერა, მაგრამ მივეცდებოდით თან მაქსიმალურად. რატო არ ჩაერთე ჩემს შეკვეთაში? არა მართლა აი მესმის მომსახურეობა იმიტომ რომ ყველაფერზე აბსოლუტურად მითხრა რომ ყველაფერს მოგიტანთო ქეჟმანსაც მოვიგზიებთ თუ იპოვით არ მომიტანეთ მართლა სხვა დანარჩენი არ მინდა წავედი იმუშავე მადლობა დიდი კარგად კარგად დახვდით